რა თქმა უნდა ამ თემაზე საუბარი, რადგან დიდი ინტერესი არის სწორედ საზოგადოებისა და სხვათა შორის სხვადასხვა განცხადებებს ღებულობთ, მაგრამ არც ერთ სიღრმისეულ ახსნა განმარტებას. და ჩვენთან ეპარქიაში ზოგადად მეუფის მიერ ესე ვთქვათ დადგენილი წესი არის ერთგვარად, ყოველი სინოდის შემდგომ გარკვეულწილად რასაც დომთავარის თვლის საჭიროდ რომ ჩვენ გაგვიზიაროს ინფორმაცია, გვეუბნება სინოდში რა იქნა განხილული და მიმდინარე მოვლენების საქმის კურსში რო ვიყოთ. და აქედან გამომდინარე ეს ბოლო პერიოდის ხმაურიანი საქმე ციანიძე ჩვენშიც დიდ კითხვებს იწვევდა და მეუფე პეტრემ ყველაფერს ნათელი მოჰფინა. ვინაიდან ეს წერილი ჩვენ წაგვიკითხა, რაც სინოდმა არ ისურვა, ჩვენ ვნახეთ და ვიხილეთ კომენტარები და განმარტებები. ერთადერთი ვინც დაინტერესებულა სინოდში ეს ყოფილა მეუფე იობი, თვით მეუფე ადასტურებს ამას. და იქ ღრმა შინაარსის საკითხები იყო, სხვათა შორის ძალიან ესე ვთქვათ შინაგანად მრავალგზის მithქვამს, რომ მეც მიჩნდება ესეთი უსუსურობის განცდა, როდესაც არავინ არ ინტერესდება ამ საქმით, არავის არ აინტერესებს მღვდელი რა მდგომარეობაშია დღეს. ანუ შორიდან მოვლითი გზებით ჩვენ ვხედავთ ისეთ განცხადებებს, რომელსაც დაუშვათ ისეთი პიროვნებები აშკარავებენ საკუთარ თავსაც, მათ შორის შორენასთან დაახლოებული პირები მამა გიორგიზე ღიად საუბრობენ როგორც ბრალდებულზე, მაგრამ არ საუბრობენ როგორც პიროვნებაზე, რომელიც მსხვერპლი არის ერთგვარად. და სხვათა შორის ერთ-ერთ ჩემს ინტერვიუში, რომელიც არჩევანის გადაცემიდან იყო, ირაკლი მამალაძემ ძალიან საინტერესო რამ თქვა, რომ ეკლესიის წარმომადგენელმა უფრო ადრე იცოდა ვიდრე პროკურატურამ და მე არ მომეცა უფრო ღრმად გავცნობოდი ამ თემას, რადგან მან გათიშა შემდგომში, ესე ვთქვათ, თავის თავი ამ ეთერიდან და ერთის მხრივ ყურადღება რომ მივაქციოთ, წარმოიდგინეთ თუ ეკლესიამ ყველაზე ადრე იცოდა მინიმუმ ვინ დაინტერესდა ამ პიროვნებით. მეუფე პეტრემაც განაცხადა ამის თაობაზე, მაგრამ ჩემი დაინტერესება სწორედ ის არის, რომ სასულიერო პირმა თუ ადრე იცოდა, ორი რამ ფაქტორი გამოვკვეთოთ. ეს არ იქნებოდა არავითარ შემთხვევაში აღსარება და რომ ყოფილიყო. თუ ორ შემთხვევაში გვაქვს უფლება პრევენციული ზომები მივიღოთ სასულიერო პირებს, თუ იგეგმება მკვლელობა, მაგალითად ტერორისტული აქტი ან პიროვნების ლიკვიდაცია. ამ შემთხვევაში ჩვენი ვალდებულება არის ამ საქმიანობაში, ესე ვთქვათ, მსხვერპლი რო არ მოყვეს, ამ პიროვნებისგან მეორე პიროვნების, ესე ვთქვათ, მკვლელობა არ მოხდეს, გავასაჯაროოთ, ვთქვათ, სინოდის წევრები იქნება, სხვა ესე ვთქვათ, საზოგადოების, არათუ პროკურატურასთან მივერბინოთ. ჯერ კიდევ შიგნით შეიძლებოდა ამ ყველაფრის მოგვარება და იქ განცხადებები ნანა კაკაბაძის თითქოს ვინმეს გამოაგზავნით და ეკლესიის დისკრედიტაციას ახდენს. პირველ რიგში სწორედ პირდაპირ გააკეთა განცხადებები მამაო მაგალითად მეუფე პეტრეზე, სააკაშვილის ოჯახთან მის ახლო ურთიერთობაზე და ძალიან სერიოზული პირდაპირ ღია დასვა კითხვის ნიშნები ხომ არ აწყობდა დაუშვათ ეს ყველაფერი თავად მეუფე პეტრეს. რა სიტყვით ამაზე რა მე ძალიან საინტერესო არის თვითონ ნანა კაკაბაძის განცხადებებს ვეცნობოდი და ერთმანეთის საწინააღმდეგო არის სხვათა შორის. მინდა გითხრათ რომ ერთის მხრივ, როდესაც ნანა